მოგესალმებით, მეგობრებო. Დღეს მაგ ძალიან საინტერესო ვიდეო თქვენთვის. Მე დღეს გაჩვენებ აი ამას, ეს არის Close ფირმის Parabolix Softbox-ი. Ძალიან უნივერსალურია და ძალიან მრავალფუნქციური. Unboxing-ი გავაკეთოთ და გაჩვენებთ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. Ძალიან მაგარი რაღაცა უყურეთ, არ გადაახვიეთ. Აგერ ჩვენი ყუთი, Parapop 38 ინჩი. Parabolix softbox. 38 ინჩი არის, ატლას 96 სანტიმეტრი. Მოდით ახლა გავხსნათ და ვნახოთ შიგნით რა ხდება. Ამოვიღებ ყველაფერს. Დიფუზორები, შუქის დამარბილებელი, Bowens mount-ი, ცალკე ფლეშის სამაგრი. Აქ გვაქვს ჩვენი softbox-ი. Ესე იგი, ეს ლამას ყუთშია. სახელურები აქვს. Ალბათ კამარიც ექნება, რადგან კამრის ადგილები გვაქვს. გავხსნათ. Ეს არის ჩვენი პარაბოლიკი, როგორც ხედავთ. Აი ესეთი. Ხო, როგორც თქვი, კამარი იქნება. Ეს კამარი უკეთდება ამ ჩანთას და შეგვიძლიათ ამით წაიღოთ. Სხვათა შორის ძალიან კაია ჩანთა როცა არის. Სადმე ლოკაციაზე რომ მიდიხარ, დასაღებად ძალიან კარგია. ეს არ გჭირდება. ეს ისე იხსნება. Და გვაქვს ესეთი რაღაც. ეხლა მე გაჩვენეთ ამას ყველაფერს როგორ იხსნება. Მინდა აღვნიშნო რომ ძალიან მსუბუქია. Ანუ აი საერთოდ წონა არ აქვს, ისე ვთქვათ. Მოდით ახლა ამას ავაწყობ და განახებთ ეს როგორ მუშაობს. Ძალიან ადვილი გახსნა აქვს ამას და რაც მომწონს ყველაზე მაგრად ამ პარაბოლიკში. აი ჩაულებრივად უნდა აიღოთ ეს. აი ესე. ესე მოკაჩოთ. ძალის დატანა საერთოდ არ ჭირდება. ეს ძალიან ნელა. ძალიან ადვილად იწყება. აი ესე. Da, როგორ იკეცება, ჩაულებრივად. Აი ამ ორ ხილაქს ესე დაწვევით ერთად ერთდროულად. Აი რომ ნახოთ სისტრაფე უბრალოდ. Всё, მზად არის. Და ასევე ძალიან სწრაფად იკეცება. Აი ეს. Ძალიან, როგორც გითხარით, ძალიან მსუბუქი, საერთოდ წონა არ აქვს, რაც ძალიან მაგრად მომწონს. ზომაც არის ძალიან კარგი. ამას, როგორც გითხარით, აქვს ორი ფუნქცია, ერთი არის ფლეშის თავით და მეორე არის Bowens mount-ით. ეს გვაქვს ჩვენ ფლეშის სამაგრი. როგორც ხედავთ, აი აქ ჩაურევით სტენდის ნახვრეტი აქვს და ასევე კიდე აქ რეზბა. Ანუ შეგიძლიათ ეს როგორც ესე დაამაგროთ სტენდზე და ასევე აქ რეზბა ამ ჩაურევრივი. აი ეს შეგიძლიათ აი ესე მიამაგროთ. Ეხლა დავაყენოთ ამაზე, ვნახოთ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. აი აქ ამას აქვს ატრიალებელი. Ანუ ესე, ვთქვათ. Და ესე ამოდის. აი ეს ორი შედის ამაში. Და მე ესენი ეჭირება. აი აქ იდება ფლეში. ეხლა დავდოთ ფლეში ჩაულებრივი. აქ აქვს, ესე იგი, ჰოჩუ. ფოტოზე ვაყენებთ. ესე. როგორც კამერაზე ჩაულებრივად აქ ვამაგრებთ, აი ესე. ეს შეგვიძლია ჩვენ ცოტა შევწიოთ შიგნით, აი ესე. ასევე ამას აქვს დახრა. ესე როგორც გინდათ. და უკვე აქ შიგნით არის როგორც ხედავთ ჩვენი ფლეშის თავი. ეს რაც შეეხებოდა ფლეშს, ანუ ჩაულებრივი ფლეში როგორ იდება. ვთქვათ, ჩვენ გვინდა აი ეს ჩავდოთ. ანუ ერთი არის Godox V1-ი, რომელსაც აქვს მრგვალი თავი. სხვა შორის მაგაზე ვიდეო მაქვს ძალკე გადაღებული, ნახეთ. და გვაქვს კიდე Godox-ი AD200. ამისთვის რა არის საჭირო? ეს ბრეკეტი, ამაზე თითქმის ყველა ვიდეოში მაქვს ნალაპარაკები. ასე რომ ეს აუცილებლად უნდა იქონიოთ. ძალიან მაგარი და ძალიან მრავალფუნქციური რაღაცა არის. მოყვება თავისი პატარა ატვირთკა. აი ეს ატვირთკა მოყვება. გვაქვს ჩვენ ესეთი ვინტები, რომელიც უნდა მოუშვა. და გვაქვს ესეთი რაღაცა. ეს მოხსენით. ეს ჩვენი თავი, ცალკე. ამაზე მაგდება უკვე Bowens mount-ი.
Ai cu gaucete, mă gurhedau, tager mag, Bowens Mounty, rosa cu gaucet Bowens Mounty, cu un arhar, ce zguduli, arapeși, rațaris Bowens Mounty. Am ce ulei vreo, tai haru avut quad. Ade, exasi, strobi, es, magdeba. Echa cu quad gândea, dau acenu, ce un Godox Adeoras, amas șediș, aise. Și am becama să facem extenze. Aies. Magalitat guinea dau acai notes. Vivani Godoxi. Acum cu ceul ebreu, ce ați gane sari, mea o reversia. Es bregeti, samasac, Vivanis, samagri. Anu ești un amoxnat, ce un. Ca guac este detalii. Video și mega nahet, este rogor mușaups. Ești un amoxnat. Tamas ședis. Ok, ce un Vivan Godoxi. Aies. Cred că n-ai distrobi de flashi, magdeba am parapopse. Rațaris, cuat Bowens Mounty, cuat peri magdeba, rațaris Bowens Mounty, unde și ai dinut, es pregeti, da gamo gat gibat cuat peri. E chiar o gurdit chiar it maga sa ac. Ori tipu zori este tamar bilebeli, este și gnici deba, este garit ci deba, ai și gnici deba, iac. Ai este knopke bit. Ai este guac. Ceni pirueli, pena, anu șuki scens arbileps. Șem de guaches, ceni uke didi, tam arbilebeli, da e suke, ce ule brio, taiak, e se e proba. Es roca uke miga cu sahši, sad de locație za tuhart, amis moxna, auțilebeli, araris, Mierea tu sarpsni, to e pola pe stavi sadkilze. Ce ule priva, tam se se kecau, rogor si keceba. Aia se. Da. Am asta ta șigni de. Ce ule priva, aia se. To e pholme, am asta mere se șeputaut. Am mereu tavi ceanta și ideba este să se pidă pe tavi suplat. Aia se. Ce adept. Aia se ies colo pe. Rarit colo de tip plus ia misi ce mtis. Plus e bias suplat. E si sari rozan strapat ix neva da ișleba. Zalian subukia. Zalian magari zoma, universaluri zoma, pe ura gata zgada e tamit. Food fotografii sunt sari, idealuri ragața, mi-am comentat să-l să dadi hard. Restaurant și a scoat gilas, da, ieri, tat gilze, era marto pudine, bi smer, cu cât sag ne bi zgada reba. Asta e locație ebze, fotosesie ebze, cu cât fashion shoot ebze, da, se șemdec. Zanga ia, isev da isev, mi-am vrut ar zan patara. Zona, da, zan universaluri, zan strapati, șleba, ih sneba. Asta e studia și strat conda șeileba, mi-am zgamo keneba, cortul și șeileba, tau și plata, mi-am zgareba. Anu, ertit cu zan magai ragața da, cu elas girceut, eget ragața. Smerg și ratui rep, fuz holmeda, zan dam girdeba, es, imitoro, studia și rat smag, ce mi didit cu at. Strip box se pida, a se șemde, es are studiuri, e trela ați obda mere gagda, arari as pe mobiluri. A se rom, es are mobiluri, modificatori romil ce gilet ai rot nebismir adgilas. Kide mag beuri este ti mobiluri scoada sau modificatori romil sa sme trota ca oloba și kide gada vi video da gana heb romeli ras aketeps. Cam uite re ce mi arhi, da like et video tu mogeți onat, da share et, ca ți-ai vrea de ce mi Facebook cupși, da comentarii și mulțumesc, rame și echit hobby tu kekneват. Vă las gisurul, dar mă te bazdam, mă o să-i